მოგესალმებით, ეს Tech Inform-ია, გადაცემა, რომელშიც ინოვაციებსა და ტექნოლოგიებზე ვსაუბრობთ. ჩვენ კი ამ გადაცემის ავტორები გიორგი თოორდავა და გიორგი არონია ვართ. დავიწყოთ. გასულ წელს ჭკვიანი საათების ბაზარზე მოხდა ის, რაც ამ დრომდე ამ ინდუსტრიაში არასოდეს მომხდარა, რადგან წლიურად გაყიდვებმა იკლო 7%. ეს არის პირველი შემთხვევა, მას შემდეგ რაც საერთოდაც ბაზარზე გამოვიდა ჭკვიანი საათები. ეს კლებად იწილად უკავშირდება ამერიკულ Apple-ს, რომელმაც გასულ წელს არ წარმოადგინა ფაქტობრივად არანაირი სიახლე, რამაც ძალიან მკვეთრი შემცირება გამოიწვია Apple-ის ჭკვიან საათებთან მიმართებით, ხოლო Apple გამომდინარე იქიდან, რომ არის ბაზრის უდავო და ერთპიროვნული ლიდერი, გლობალურ გაყიდვებზეც აისახა ეს ტენდენცია. საბოლოო ჯამში Ultra 3 არ გამოვიდა, იყო მოლოდინი, რომ გაცილებით უკეთესი ჭკვიანი საათი გამოვიდა და არ გამოვიდა და ასევე ეს 10 სერიაში არსებული იყო მხოლოდ მცირედი კორექციები, რაც როგორც ჩანს მომხმარებელს დიდად არ სიამოვნებს და მომხმარებელი არის ის ადამიანი და ის ადამიანთა ჯგუფი, რომელიც საბოლოო ჯამში ამტკიცებს, კარგი შედეგი ჰქონდა თუ არა კომპანიას გასულ წლებში. მომხმარებლები როგორც წესი ითხოვენ უკეთეს პროდუქტს, რომელიც არა 1 ან 2%, არამედ 10 ან 15% უკეთესი იქნება და როგორც ჩანს, თუკი Apple ვერ ამზადებს ასეთ პროდუქტებს, იგივეს ვერ ვიტყვით სხვა კომპანიებზე, რადგანაც მათ საკმაოდ კარგი პროგრესი აქვთ ამ მიმართულებით, განსაკუთრებით ჩინური კომპანიების სრული დომინაცია არის top 5-ში, უკვე ხედავთ რამდენიმე კომპანიას, რომლებიც კუმულაციურად ბაზარის 58%-იან წილს აკონტროლებენ. ცხადია, პირველ ადგილზე ისევ და ისევ Apple-ია, რომელსაც ბაზარის 22% უჭირავს, თუმცა Apple-ის შემდეგ უკვე ჩინური და აზიური დომინაცია, რადგანაც Huawei არის 13%-ით, აგრეთვე არის Samsung 9%-ით, Xiaomi 8%-ით და iMu 6%-იანი წილით. ამქედან iMu ალბათ საკმაოდ ახალი ბრენდია ყველასათვის, რადგანაც ეს არის ბრენდი, რომელიც აწარმოებს ბიუჯეტურ, ასე ვთქვათ, smartwatch-ებს, შედარებით მცირე წლოვანი მომხმარებლებისათვის, ბავშვებისთვის, მაგრამ ამ კომპანიას ბოლო პერიოდში აქვს ძალიან კარგი ზრდა. სხვა შორის Counterpoint Research-ის კვლევით დადგინდა ის, რომ მხოლოდ ჭკვიანი ბავშვებისთვის გაკუთვნილი ჭკვიანი საათების ბაზარის ნაწილი გაიზარდა სეგმენტი წელს, ხოლო საერთო მიმართულებით იყო კლება, რაც სწორედ იმ ფაქტორებთანაა დაკავშირებული, რასაც iMu აწვის საკუთარ მომხმარებლებს. აქვე ვთქვათ ისიც, რომ როგორც ჩანს, ჭკვიანი საათის მომხმარებელმა გაიხედა Apple-ისგან სხვა ბრენდების მიმართულებით, რაც პირველ წლებში ასე ნამდვილად არ იყო, რადგან ჩინური გიგანტები იქნებიან ეს თუ კორეული Samsung-ი, სწორედ ძირითადად ითვლებოდნენ როგორც Apple-ის გამგრძელებლები და მეორე მესამე პოზიციებზე ყოფნი, მაგრამ ახლა უკვე იმას ვერ ვიტყვით, რადგან Xiaomi-ის გაყიდვები წლიურად 135%-ით გაიზარდა, Huawei-ის გაყიდვები გაზარდა 35%-ით, ხოლო iMu-ის გაყიდვები წლიურად 22%-ით არის გაზრდილი. აქვე iMu-ზეც უნდა ვთქვათ ორივე სიტყვა, ეს არის საკმაოდ დიდი ჰოლდინგის BBK Electronics-ის წევრი, რომელიც Oppo-სა და Vivo-ს აწარმოებს, შესაბამისად ტექნოლოგიური მხარდაჭერა და კაპიტალიც მას საკმაოდ დიდი აქვს, ხოლო სეგმენტი არის ბავშვები. ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში შეიძლება რა თქმა უნდა ბრენდი შემდეგ უკვე განვითარდეს. ის აწარმოებს ჭკვიან საათებს, რომელთაც გამოარჩევთ გამძლეობა, ვინაიდან ბავშვებთან გვაქვს საქმე, ამავდროულად მათ აქვთ ყველა ის ფუნქციონალი, რაც ჭკვიან საათებში არის მოსალოდნელი, იქნება ეს GPS-ი, დარეკვის ფუნქციონალი, ფოტოკამერა თუ ლოკაციის დადგენა ან სხვა ნებისმიერი რამ, განსაკუთრებით არის კარგი აპლიკაცია მშობლებისათვის, რომელთაც შეუძლიათ მაგალითად შვილის ლოკაციის გაგება GPS-ის დახმარებით. ფასებიც არის ხელმისაწვდომი, იწყება დაახლოებით $140-დან და ადის $260-მდე, რაც მაგალითად Apple-ის smartwatch-ებს თუ შევადარებთ, არის 3-ჯერ და 4-ჯერ უფრო იაფი. დროსთან ერთად ბაზარზე წარმოდგენილი ჭკვიანი საათების რაოდენობა მკვეთრად იზრდება. დღეს უკვე smartwatch-ების სეგმენტში 100-მდე განსხვავებულ მოდელს შეხვდებით. მათ შორის არჩევანის გაკეთება კი საკმაოდ რთულია. ამიტომაც გადავწყვიტეთ Tech Inform-ში საუკეთესო smartwatch-ების რეიტინგი წარმოგვედგინა. ჭკვიანი საათი, ანუ smartwatch-ი, მაჯის კომპიუტერია, რომელიც ყოველდღიური კომპანიონის ფუნქციას ასრულებს და ადამიანის ცხოვრებას ამარტივებს. Smartwatch-ს თითქმის ყველაფერი შეუძლია. ნაბიჯებისა თუ გულის ცემის მონიტორინგით დაწყებული, ზარებზე პასუხის გაცემით და აპლიკაციების გამოყენებით დამთავრებული. შეიძლება ითქვას, რომ თანამედროვე smartwatch-ისთვის თავად საათის ჩვენება მეათეხარისხოვანი დავალებაა, რომელსაც $10 საათიც ისევე კარგად ართმევს თავს, როგორც თითქმის ლეპტოპი ფასი Ultra სერიის smartwatch-ი. იყო დრო, როცა ბაზარზე სულ რამდენიმე მოდელი იყო წარმოდგენილი. დღეს კი ჭკვიანი საათების რაოდენობა იმდენად დიდია, რომ ხშირად არჩევანის გაკეთება ძალიან რთულია. ამიტომ Tech Inform-ი საუკეთესო smartwatch-ების რეიტინგს წარმოგიდგენთ.
თუ iPhone-ის, Mac-ის ან Apple-ის სხვა პროდუქტების მომხმარებელი ბრძანდებით, მაშინ არჩევანის გაკეთება საკმაოდ მარტივია, რადგან Apple Watch Ultra 2 საუკეთესო ჭკვიანი საათია, რომელიც ბაზარზე არსებობს. Apple-ის ეკოსისტემაში ინტეგრაციის ხარისხით Apple Watch-ის კონკურენტი არ ჰყავს, რაც გასაკვირი არ უნდა იყოს, რადგანაც ამ მოწყობილობის ფასი $800-დან იწყება. Apple Watch Ultra 2 49 მმ-იანი ტიტანის კარკასით, 100 მეტრიანი წყალგამძლეობით და დარტყმისაგან დამცავი ეკრანით არის აღჭურვილი. Smartwatch-ის არსენალში გულისცემის, ძილის, მოძრაობის, სუნთქვის, ტემპერატურის და ფიზიკური დატვირთვის მონიტორინგისათვის საჭირო სენსორებს შეხვდებით, რაც ჭკვიან საათს ფიტნეს ასისტენტად აქცევს. გარდა ამისა, Apple Watch Ultra 2-ს თანამედროვე GPS სისტემა, ფიჭური კავშირი, SOS სიგნალი და 36 საათიანი გამძლეობის მქონე ბატარეა აქვს, რომელსაც ეკონომიურ რეჟიმში 72 საათი შეუძლია მუშაობა. Apple Watch Ultra 2 იდეალური არჩევანია როგორც ოფისის თანამშრომლებისთვის, ასევე ექსტრემალურ პირობებში მყოფი ათლეტებისთვის, რადგანაც Apple-ის ფლაგმანური smartwatch-ი ყველა დავალებას ისევე მარტივად ართმევს თავს, როგორც ეს ამ ბრენდს შეეფერება. Samsung-ის მიერ წარმოებული პროდუქციის მომხმარებლებისთვის საუკეთესო არჩევანი Samsung Galaxy Watch Ultra, რომელსაც ყველა ის ძირითადი ფუნქციონალი აქვს, რასაც Apple Watch Ultra 2-ში ვხედავთ. ყველაფერთან ერთად, Samsung-ის smartwatch-ში ხელოვნური ინტელექტია ჩაშენებული, რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებას ამარტივებს და მის გამოყენებას უფრო მეტად სასიამოვნოს ხდის. ამ ultra გამძლე და ultra მძლავრი ჭკვიანი საათის ღირებულება $650 შეადგენს და მისი შესაძლებლობების სრულად ასათვისებლად საჭიროა Samsung Health App-ის გამოყენება და SmartThings-ის ეკოსისტემაში ჩართვა, რომელიც მხოლოდ ამ ბრენდის მოწყობილობებშია ხელმისაწვდომი. სწორედ ამიტომ Galaxy Watch Ultra-ს შეძენას მხოლოდ მათ ვურჩებთ, ვისაც Samsung-ის smartphone-ები და სხვა ნივთები აქვთ. იმ Android მოწყობილობების მომხმარებლებისთვის, ვისაც Samsung-ი არ აქვთ, საუკეთესო არჩევანი Google Pixel Watch 3-ია, რომელსაც Android-ის ეკოსისტემაში ინტეგრაციის უმაღლესი ხარისხი აქვს, რადგან smartwatch-ისა და თავად ოპერაციული სისტემაც ერთი კომპანიის, Google-ის მიერ არის შექმნილი. ეს 45 მმ-იანი ჭკვიანი საათი არ განეკუთვნება ultra კატეგორიას, რაც იმას ნიშნავს, რომ ის ზეგამძლე და ზემძლავრი არ არის, თუმცა შედარებით ნაკლები ფუნქციონალი დაბალ ფასსაც გულისხმობს, რომელიც $350-დან $400 ფარგლებშია. Pixel Watch 3-ს ყველა ის საჭირო ფუნქციონალი აქვს, რომელსაც ფლაგმანური მოწყობილობებისაგან უნდა მოველოდეთ. ამასთან, smartwatch-ი აღჭურვილია Google-ის ხელოვნური ინტელექტით, რომელიც ასისტენტის ფუნქციას ასრულებს და თქვენს სურვილებს ყისიერად აღასრულებს. თუკი Apple-ის ყველაზე გაყიდვადი პროდუქტი უდავოდ არის iPhone-ი, მეორე ადგილს ტრადიციულად ყოველწლიურად იღავებს AirPods-ი ჭკვიანი ყურსასმენები, რომლებიც Apple-მა რამდენიმე წლის წინ წარმოადგინა და მას შემდეგ ყოველწლიურად იზრდება ის შემოსავალი, რომელსაც ეს პროდუქტი აგენერებს, მხოლოდ შარშან $22 მილიარდი შემოსავალი მოუტანა ამერიკულ კომპანიას ჭკვიანი ყურსასმენების გაყიდვა, რაც მენიშნებს იმაზე, რომ მოკლედ უფრო და უფრო პოპულარული ხდება და ამ ტენდენციას ცხადია ფეხს უბავს თავად Apple, რომელიც ახალ ფუნქციონალს ამატებს ჭკვიან ყურსასმენებში. ჯერ კიდევ სექტემბრის წარდგენაზე, როცა Tim Cook-მა წარმოადგინა iPhone 16, მაშინ გავიგეთ ჩვენ, რომ უკვე ოფიციალურად შევიდა ძალიან აქტიურად და აგრესიულადაც შეიძლება ითქვას, ჯანმრთელობის ბაზარზე Apple-ის საკუთარი ყურსასმენებით და AirPods-ი გადააქცია სასმენ აპარატად. ოფიციალურად უკვე შეიძლება Apple-ის ყურსასმენების ამ ფუნქციით გამოყენება და ამასთანავე დაემატა სმენის დაცვის ფუნქცია, რაც ადამიანს აძლევს საშუალებას საკუთარ ყურებს კვლევა ჩაუტაროს სმენას და გაიგოს თუ რა პრობლემები აქვს და უკვე მოგვიანებით სპეციალური ალგორითმების მეშვეობით საკუთარი სმენა დაიცვას. როგორც ჩანს, სწორედ ამ მიმართულებით აგრძელებს განვითარებას Apple, რადგან iOS 19-თან ერთად სავარაუდოდ, როგორც Bloomberg-ის ანალიტიკოსი Mark Gurman წერს, სავარაუდოდ გამოჩნდება live თარგმანის ფუნქციონალი ახალ AirPods-ებში, რაც მუშაობს ძალიან მარტივად და ასე. პირობითად ინგლისურენოვანი ადამიანი ესაუბრება დაუშვათ ესპანურენოვან ადამიანს, მაგრამ მას ესპანური არ ესმის, ისევე როგორც მეორე ადამიანს არ ესმის ინგლისური. შესაბამისად, ადამიანი ინგლისურენოვანი, რომელსაც ყურსასმენი უკეთია, ის მოусმენს ესპანურ ენაზე მოსაუბრე ადამიანს, ხოლო ყურსასმენი მას გადაუთარგმნის ამას live რეჟიმში, პირდაპირ რეჟიმში და ყურში ის მიიღებს ხმას ინგლისურად. მოგვიანებით ის გასცემს პასუხს ინგლისურად, ხოლო iPhone-ის მეშვეობით, რომელიც მას ხელში ექნება, iPhone-ი უკვე ამ ინგლისურად ნათქვამ ფრაზას იქნება ეს თუ დიალოგს გადაუთარგმნის ესპანურად და ის ადამიანი მეორე გაიგებს ამას, რაც ნიშნავს იმას, რომ მოკლედ ენობრივი ბარიერი ფაქტობრივად აღარ იარსებებს პლანეტაზე და ადამიანები შეძლებენ ერთმანეთს ელაპარაკონ იმ საერთო ენაზე, რა ენაზეც მათ სურთ რომ ილაპარაკონ და სავარაუდოდ ეს უკვე გამოჩნდება მიმდინარე წელს ალბათ სექტემბრიდან, მაგრამ ცხადია, აქ დიდი ფაქტორი არის ჯერჯერობით უცნობი, ეს ნამდვილად მოხდება თუ არა.
Live თარგმნის ფუნქციონალი უნდა ითქვას, რომ ახალი და რევოლუციური არ არის, რადგანაც მსგავსი ფუნქციონალი Android მოწყობილობებში 2020 წლიდან იყო ხელმისაწვდომი, როდესაც Google-მა პირველად წარადგინა იგი ბაზარზე, მათ შორის Samsung იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ამ ტექნოლოგიის განვითარების მიმართულებით, რადგანაც ჯერ კიდევ 3 წლის წინ Samsung-ის smartphone-ებში ეს ფუნქციონალი გამოჩნდა, ასევე ტელეფონზე საუბრისასაც კი, მაშინ ტელეფონს შეუძლია ავტომატურად თარგმნოს ორივე მხარის ჩანაწერები, რაც დიდი სიახლე არ არის, მაგრამ ზოგადად დიდ სიახლეებს უკვე გადავეჩვიეთ ჩვენ Apple-ისგან, რომელსაც ლამის 10 წელია რევოლუციური აღარაფერი გაუკეთებია, Apple მიყვება ძალიან ნელი ევოლუციისა და დახვეწის გზას, შესაბამისად მსგავსი ფუნქციონალის გამოჩენა შეიძლება ერთ-ერთ ძალიან დიდ კატალიზატორად იქცეს იმ ადამიანებისთვის, რომლებიც აქამდე ფიქრობდნენ ეყიდათ თუ არა, მაგალითად AirPods-ი ან ეძებდნენ მის ალტერნატივას. ეს ადამიანები სავარაუდოდ ახლა ისე AirPods აირჩევენ, რადგანაც უფრო მეტი ექსკლუზიური ფუნქციონალი ექნება Apple-ის მოწყობილობას, მით უფრო მეტი მომხმარებელი იყიდის მას, ხოლო თავად AirPods-ი, როგორც შენ უკვე აღნიშნე, არის Apple-ისათვის შემოსავლის ერთ-ერთი მთავარი წყარო. და ის ამიტომაც აგენერებს ამდენ მილიარდს, რომ Apple ძალიან ჭკვიანურად უდგება ყურსასმენების პროდუქტს, რადგან მართალია ფიზიკური განახლება შეიძლება წლიდან წლამდე ახალ-ახალი AirPods-ები გამოდის, მაგრამ ეს აუცილებელი არ არის, რადგან პროგრამული უზრუნველყოფის განახლებასთან ერთად AirPods-ებს სურვო ძველი თაობის იყოს ახალ-ახალი ფუნქციონალი ემატება, როგორც თუნდაც აი ეს სმენის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ფუნქციონალი, შესაბამისად ადამიანებს არ უწევთ, რომ hardware-ში გადაიხადონ ყოველწლიურად ფული, რაც ძალიან კარგ სურათს ქმნის Apple-ისთვისაც და მათი მომხმარებლებისთვისაც, რადგან ეს არ არის საჭირო, მე პირობითად AirPods Pro ვიყიდე რამდენიმე წლის წინ და მას შემდეგ უკვე არ გამომიცვლია, რადგან ამის საჭიროება არ არის, თუკი ცხადია სურვილი არ გაქვს, მაგრამ ეს მომხმარებელი ძალიან ბევრი ასე არ ფიქრობს. დიზაინიც იხვეწება წლიდან წლამდე, მაგრამ მცირედით. თუმცა თუ დაუჯერებთ იგივე ზემოხსენებულ Mark Gurman-ს, შესაძლოა რომ Apple-მა გამოუშვას ისეთი ყურსასმენები, ისეთი AirPods-ი რამდენიმე წელიწადში, რომელთაც კამერა იქნება დახჭურვილი, რაც სავარაუდოდ ის გაგრძელება იმისა, რასაც აკეთებს დაახლოებით Mark Zuckerberg-ი მეტაში, ოღონდ სათვალეების მიმართულებით, რადგან Apple-ში როგორც ვიცით, ამ ტიპის სათვალეები არ აქვს, მაგრამ თუკი აღიჭურება ყურსასმენის სათვალით, შეიძლება ეს სწორედ სივრცითი აღქმა ჰქონდეს ყურსასმენებს და გითხრას პირობითად, რომ შენ წინ არის რაღაც შენობა და ამ შენობის შესახებ AI-ის დახმარებით მოგიყვეს ძალიან საინტერესო ისტორია. თუმცა ეს არის მომავალი, რომელიც ან დადგება, ან არ დადგება და უნდა ვნახოთ, წლები უნდა გავიდეს იმისთვის, რომ გავიგოთ იქნება თუ არა ეს რეალობა. ჩინელმა მეცნიერებმა ხელოვნური ინტელექტის განვითარების მიმართულებით ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგეს და ახალი AI აგენტი გამოუშვეს, რომელიც არის ხელოვნური ინტელექტი, რომელსაც დამოუკიდებლად შეუძლია ოპერირება, აზროვნება და დავალებების საკუთარი თავისათვის მიცემა. ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის AI აგენტი, რომელიც დავალებას აღასრულებს მიზნის მიხედვით. თუკი მაგალითად მას დავავალებთ კომპანიის დაფუძნებას, ის არა მარტო უბრალოდ იდეას მოიფიქრებს ამ კომპანიასთან დაკავშირებით ან ბიზნეს გეგმას აწევს, არამედ მის ბრენდინგსაც შექმნის, მას შესაბამის უწყებაში კომპანიადაც დაარეგისტრირებს, ვებგვერდსაც გააკეთებს, შემდეგ თანამშრომლებსაც კი დაიქირავებს, თუ მას დასჭირდება და ყველა იმ საჭირო ოპერაციას განახორციელებს, რომელიც არის აუცილებელი იმისათვის, რომ კომპანია დაფუძნდეს და გაეშვას, ასე ვთქვათ, სივრცეში. ეს არის ძალიან მაღალი დონის კომპლექსური მოწყობილობა, რომელიც არის მულტიფუნქციური აგენტი და როგორც მეცნიერები ამბობენ, ამ აგენტის, ანუ მანუსის დანიშნულება იქნება დროსთან ერთად თანამშრომლების დიდი ნაწილის ჩანაცვლება, რადგანაც AI, რომელსაც ყველა თანამშრომლის დავალების ერთდროულად შესრულება შეუძლია გაცილებით უფრო ღირებული აქტივი იქნება კომპანიისათვის, ვიდრე ერთი ან ორი თანამშრომელი, ასევე ისიც უნდა ითქვას, რომ ეს AI აგენტი არ არის ჩვეულებრივი ჩატბოტი, რომელსაც შეიძლება უბრალოდ ვესაუბროთ. ეს არის უფრო მეტად რობოტი, რომელიც უბრალოდ ჩვენგან იღებს დავალებას და შემდეგ მისიის პარამეტრების მიხედვით ამ დავალებას აღასრულებს. საინტერესოა ისიც, რომ ჯერჯერობით ცხადია სატესტო რეჟიმშია და დღეს ალბათ ადამიანებს ჩანაცვლების საფრთხე არ ემუქრებათ, მაგრამ დროთა განმავლობაში სავარაუდოდ რუტინული დავალებები სწორედ პირველი იქნება, რაც ჩანაცვლდება. ამ თემაზე მინდა გავიხსენო ძალიან საინტერესო ციტატა, რომელიც ჯენსენ ჰუანგმა NVIDIA-ს დამფუძნებელმა თქვა თავის დროზე, როცა მას სწორედ ამ თემაზე კითხეს, მან განაცხადა, რომ უშუალოდ AI ადამიანებს ალბათ ნაკლებად ჩაანაცვლებს, მაგრამ ადამიანი, რომელიც AI-ს იყენებს, 100%-ით ჩაანაცვლებს იმ ადამიანს, რომელიც AI-ს არ იყენებს და შესაბამისად AI ბოტი ალბათ თავისი არსით მარტო არ იქნება კომპანიის დამფუძნებელი, კომპანიის მართვას ის ვერ შეძლებს, მაგრამ ადამიანები და კომპანიები, რომლებიც დანერგავენ ამ ტიპის მაღალ ტექნოლოგიებს საკუთარ კომპანიებში, სავარაუდოდ გაცილებით ეფექტიანები გახდებიან, სწორედ იმის დამსახურებით, რომ 24/7-ზე მუშაობს ეს რობოტი და აღასრულებს ყველანაირ დავალებას, რომელიც შეიძლება მას მისცე. ამიტომაც ალბათ ადამიანთა გარკვეული ნაწილი, ძირითადად ისინი, ვინც რუტინულ საქმეს აკეთებენ, ისინი ჩანაცვლდებიან ხელოვნური ინტელექტის მიერ.
ბოლო წლებში საქართველოში ბევრმა ციფრულმა ნომადმა დაიდო ბინა, ხოლო ადგილობრივი კომპანიები გაფართოვდნენ და თანამედროვე მართვის სტილს ფეხი აუპეს. შედეგად ჩვენს ქვეყანაში მეტად პოპულარული გახდა საერთო სამუშაო სივრცეები, რომელთაც იყენებენ როგორც ფრილანსერები, ასევე სტარტაპები. და ტექინფორმში დღეს ამ თემაზე აჭარა ჯგუფის საერთო სამუშაო სივრცის D-ბლოკის გაყიდვების და სტრატეგიული პარტნიორობების ხელმძღვანელი მელანო ტურმიშიძე მოგუყვება. მელანო, გამარჯობა, დიდი მადლობა შენი დროისთვის. გამარჯობა, მადლობა მეწვევისთვის. მოკლედ, როგორც ვიცით, ბოლო წლებში ძალიან დიდი ზრდა განიცადა საერთო სამუშაო სივრცეების ბიზნესმა, რაც დაკავშირებული იყო იმ დიდ ნაკადთან ადამიანებისა, რომლებიც ჩამოვიდნენ საქართველოში და დარჩნენ აქ გარკვეული დროის განმავლობაში. ახლა როგორც ვიცით, ეს ეფექტი ნელ-ნელა არის მილეული, ამიტომ პირველ რიგში მინდა გითხო, რა მდგომარეობაა საერთო სამუშაო სივრცეების ბაზარზე. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ D-ბლოკი გახსნის დღიდანვე ძალიან საინტერესო და საყვარელი ადგილი იყო IT მიგრანტებისთვის და ზოგადად ექსპატებისთვის, რადგან ჩვენ გარდა სამუშაო სივრცეებისა, მათ ვთავაზობთ აჭარა ჯგუფში არსებულ სხვადასხვა სერვისებსა და ბენეფიტებს. შესაბამისად, ეს ძალიან მიმზიდველია. რაც შეეხება ეხლანდელ ვითარებას ბაზარზე, აღსანიშნავია, რომ გარკვეული პროცენტულობით ეს შემცირდა. თუ რაღაც პერიოდში დაახლოებით ჩვენი წევრების რაოდენობა პროცენტულად იყო გადანაწილება 50-50 ადგილობრივი წევრები და საერთაშორისო წევრების კუთხით, ეხლა სადღაც 40%-ზე არის ეს მაჩვენებელი. თუმცა ვფიქრობთ, რომ მაინც კარგი მაჩვენებელია. როგორია სხვათა შორის სამიზნე აუდიტორია და განაწილება? ნუ ძირითადად აქ სტარტაპერები არიან, მაგალითად IT დეველოპერები თუ მაგალითად მსხვილი კომპანიებიც კი შეიძლება იქნენ წარმოდგენილნი სივრცეში. D-ბლოკი გახსნის დღიდანვე არის საერთო სამუშაო სივრცე ყველასთვის და როდესაც ჩვენ პირველად სოციალურ მედიაში გავვრცელეთ ვიდეო ჩვენი კომპანიის შესახებ, ატარებდა მთავარ მესიჯს, რას ხედავთ სერიალ სივრცეში და შევეცადეთ, რომ ჩვენი საქმიანობაც ამ კითხვის ირგვლივ ყოფილიყო. შესაბამისად, ეს სივრცე არის ყველასთვის, იქნებიან ეს სტარტაპერები, კორპორატიული წევრები, ინდივიდუალები, რომლებსაც უნდათ რომ რაღაც ერთიანი დიდი კომუნის წევრი იყვნენ და ჩვენ ზუსტად ამაზე ვმუშაობთ აქტიურად, რომ D-ბლოკი იყოს ის ჰაბი, სადაც ყველა მნიშვნელოვანი ამბავი მოხდება, როგორც ღონისძიებების კუთხით, ასევე კომპანიების გაძლიერების და იქნება ხელმისაწვდომი როგორც ბიზნესებისთვის, ასევე შემოქმედებითი ინდუსტრიებისთვის და ესე კონკრეტული ნიშა არ გვაქვს, რადგან გვინდა რომ სტარტაპერები ხვდებოდნენ არტისტებს და აკეთებდნენ კოლაბორაციებს და საერთაშორისო ორგანიზაციების მენტორობით იზრდებოდნენ პატარა კომპანიები. მელანო, უშუალოდ სივრცეზე მინდა გითხო, ვიცით რომ რუმში მდებარეობს, რაც ისედაც ისტორიული შენობა ძალიან მიმზიდველი წერტილი არის თბილისში, მაგრამ უშუალოდ D-ბლოკის სივრცე როგორია? შეგინთ იქ კაბინეტებიც არის, დესკებია ჩვეულებრივი, ანუ ადგილსაც ერთ ადამიანს შეუძლია დაჭრეს და ასევე თუ არის სივრცე კოლაბორაციისთვის, მაგალითად, სადაც შეუძლიათ სხვა კომპანიებს ერთობლივ პროექტებზე მუშაობა. ერთ დეტალს დავაზუსტებ, რომ D-ბლოკი მდებარეობს შენობაში, სადაც არის როგორც სასტუმრო სტამბა, ასევე სასტუმრო რუმსი და ეხლა უკვე D-ბლოკიც ოპერებს და სხვა ჩვენი კვებითი ობიექტები. რაც შეეხება უშუალოდ D-ბლოკის სივრცეს, უამრავი სხვადასხვანაირი პროდუქტი გვაქვს, რომელიც არის ხელმისაწვდომი ასევე არაწევრებისთვისაც, თუმცა განსხვავება არის საფასო პოლიტიკაში. ასევე ჩვენი ერთ-ერთი ძალიან აქტიური მიმართულება არის, რომ ჩვენი საწავრო პაკეტები იყოს მოქნილი. რაც გულისხმობს იმას, რომ არსებობენ კომპანიები, რომლებსაც უკვე აქვთ თავიანთი ოფისები, ან რაღაც სივრცე, საიდანაც მუშაობენ, თუმცა ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას რაღაც კონკრეტული დღეები გამოიყენონ ჩვენ სივრცეებში და პირობითად იყოს ეს 10 დღე D-ბლოკიდან მუშაობა და ასე შემდეგ, რომ წვდომა გქონდეთ ჩვენ ამ სხვადასხვა ღონისძიებებზე და აქტივობებზე, რომელსაც აქტიურად ვატარებთ. გარდა ამისა, ძალიან პოპულარული არის ჩვენი შეხვედრების ოთახები, ისევე როგორც საკონფერენციო ოთახები, რომლებიც ძალიან მაღალ ტექნოლოგიურად გვაქვს აღჭურვილი და კომფორტული არის როგორც ქოლებისთვის, ასევე შეხვედრებისთვის და რაღაც ეგრეთ წოდებული ბრეინსტორმინგისთვის. დავაზუსტებ, ანუ არ არის აუცილებელი ადამიანი იყოს წევრი და რაღაცა ყოველთვიური კონტრაქტი ქონდეს, შეუძლია პირობითად მოვიდეს და შეხვედრისთვის იქნევს ოთახი, ასე ხო? კი, ნამდვილად ასე არის, შეუძლიათ ეს როგორც კომპანიებს, ასევე ინდივიდუალ პირებსაც. არის თუ არა სინერგიული ეფექტი ჯგუფის სხვა წევრ კომპანიებთან და სერვისებთან დაკავშირებით, მაგალითად D-ბლოკის მომხმარებელს აქვს თუ არა შეღავათიანი პირობები, თუ კი ის მაგალითად რუმსის სერვისებით სარგებლობს?
ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი ზუსტად ეს იყო, როდესაც დებლოკის პროექტზე ვმუშაობდით, რომ დებლოკის წევრებს ქონოდათ წვდომა აჭარა-ჯგუფის ეკოსისტემაზე, რაც მოიცავს განსაკუთრებულ ფასებს სასტუმროების მიმართულებით, ბენეფიტებს ყვებით ობიექტებზე და ეხლა რაც ძალიან პოპულარული არის პადელის მიმართულება და ამ მხრივაც ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენც როგორც ბრენდები და ასევე წევრებსაც ძალიან ხელმისაწვდომი შეთავაზებები აქვთ ამ მიმართულებით. ღონისძიებების ახსენე რამდენიმე წუთის წინ რა ტიპის ღონისძიებები ტარდება დებლოკში და თუ შეუძლიათ ამ ღონისძიებებზე პირობთ თუ ღია ლექცია, თუ შეუძლია რომ გარეშე პირს დაესწროს, რომ ატმოსფერო შეიგრძნოს. ღონისძიებების მიმართულება დებლოკში მართლაც ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ნაწილი არის, თუმცა სანამ ამას დეტალურად გავივლით, აღსანიშნავია, რომ დებლოკს ყავს თავისი ეგრეთ წოდებული community team-ი. Community team-ი არის, ვფიქრობ, ის რაც გამოარჩევს ამ სივრცეს სხვა მსგავსი სივრცეებისგან. ეს არის გუნდი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ჩვენი წევრების ყოველდღიურობა იყოს კომფორტული პირველ რიგში, საინტერესო და რაც მთავარია, ეს ადამიანები მუშაობენ იმაზე, რომ ჩვენ სივრცეში შეიქმნას სხვადასხვა თანამშრომლობები. აქედან გამომდინარე, მათ ზუსტად პულსზე უჭირავთ ხელი თუ რა საჭიროებები და ინტერესი აქვთ. დებლოკი ძალიან აქტიური არის საგანმანათლებლო ღონისძიებების მიმართულებით, ჩვენთვის ეს ერთ-ერთი მთავარი ღირებულება არის. აქედან გამომდინარე, აქტიურად თანამშრომლობთ აქსელერატორ კომპანიებთან, ისევე როგორც ორგანიზაციებთან, რომლებიც ვორქშოპებსა თუ ტრეინინგებს ატარებენ. ჩვენ თვითონაც აქტიურად ვართ ჩართულები სხვადასხვა მიმართულების სპიკერების მოყვანაზე და დაპატიჟებაზე ჩვენ სივრცეებში და ასევე გვიხარია, რომ თვითონ უშუალოდ დებლოკის წევრებიც არიან ამ ღონისძიებების ორგანიზებაში ჩართულები. აქვე უზრუნველყოფაზეც უნდა ვისაუბროთ, რადგანაც ხშირად ტექნოლოგიური ბიზნესისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის სივრცის აღჭურვილობა იმ სტანდარტებით, რა სტანდარტებითაც არის საჭირო. როგორი არის ამ მიმართულებით დებლოკის სერვისები? დებლოკის სივრცე არის თითოეული თავისი ნაბიჯით გათვლილი იმაზე, რომ როგორ იმუშაოს ადამიანმა კომფორტულად. დაწყებული სკამიდან, რომელსაც მოკლედ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის სამუშაო სივრცის, განათებით გაგრძელებული და შემდეგ რაც მთავარია, ეს შეხვედრების ოთახები, რომელიც უკვე ვახსენე, საკმაოდ მაღალ ტექნოლოგიურად არის აღჭურვილი. არის ძალიან კომფორტული იმისთვისაც, რომ ემსახურება ბარი, რომელიც არის დებლოკში არსებული, ასევე საჭიროების შემთხვევაში შეგვიძლია რომ кейთერინგ სერვისებიც უზრუნველყოთ და ამ მხრივ ძალიან მრავალფეროვანი არის დებლოკი თითოეულ დეტალზე ღრმად ნაფიქრი და ამაზე სხვა შორის ძალიან ბევრ უკავშირს ვიღებთ. მშვენიერი. მელონო, ასევე მინდა კითხო ზოგადად ამ ბიზნესის განვითარების შესახებ საქართველოში ბოლო წლებში ზრდა იყო მნიშვნელოვანი. რა ძირითადი პროცესები და ტენდენციები არის დღეს კოუორკინგის, ანუ სამუშაო სივრცეების ბაზარზე? მადლობა ამ კითხვისთვის. ეს არაერთხელ განხილულა, განსაკუთრებით პანდემიის მერე, როდესაც ძალიან პოპულარული გახდა სამუშაო სივრცეები და აჭარა-ჯგუფმაც თავის მხრივ უპასუხა ამ გამოწვევას, როდესაც შეიქმნა დებლოკი. მოთხოვნა ბაზარზე ძალიან მაღალი არის და თვითონ სამუშაო სივრცეების მიმართულებაც ძალიან მზარდია. აქედან გამომდინარე, ეს ჩვენთვის უდიდესი мотиваცია არის იმისთვის, რომ დებლოკის გუნდი იყოს მუდმივად აქტიურად ჩართული იმაზე, თუ რა ხდება ირგვლივ. ახლა ძალიან აქტუალური არის ტექ მიმართულება, ამ მხრივ ძალიან ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ, რომ დებლოკი თვითონაც როგორც ციფრული პროდუქტი იყოს საკმაოდ ერთ-ერთი პირველი მოთამაშე ბაზარზე და გარდა ამისა, გქონდეს ისეთი შეთავაზებები, რაც გამოარჩევს ბაზარზე სხვა მსგავსი სივრცეებისგან. ამ პროექტმა ფაქტია რომ გაამართლა და ამ ყველაფრის ფონზე კომპანია ხომ არ გეგმავს გაფართოებას, მაგალითად თბილისში სხვა ლოკაციაზე, ან თუნდაც ქალაქგარეთ, ან მაგალითად რეგიონშიც კი შეიძლება სხვა ქვეყნებიც მოვიაზროთ. დებლოკის იდეა გახსნისთანავე იყო, რომ ჩამოგვეყალიბებინა მიზიდულობის ცენტრები, როგორც ქალაქში, ასევე რეგიონებში, მთელი ქვეყნის მასშტაბით. აქედან გამომდინარე, გეგმავთ რეგიონებში, კერძოდ ქუთაისში და რუსთავში, ახალი სივრცეების გახსნას. ჩვენ ძალიან ველოდებით მაგ პროექტს, თუმცა პირველი, რაც უკვე განვითარების ფაზაში არის და გაიხსნა 2024 წელს, დებლოკ სტამბის მერე ოპერირება დაიწყო დებლოკ რადიო ქალაქმა, რომელიც არის გლდანი მუხიანის ტერიტორიაზე. ამ ეტაპზე სივრცე კვლავ დამუშავების პროცესში არის და სულ მალე იქნება შესაძლებელი, რომ იქაც ყავდეს სტუმრები, როგორც შეხვედრების ოთახებში, ასევე საერთო სამუშაო სივრცეში. მშვენიერი, ძალიან საინტერესო ტენდენციებია და დებლოკიც როგორც ჩანს ფეხს უბამს. დიდი მადლობა მელანო შენ დროისთვის. ტექინფორმის დღევანდელი სტუმარი დებლოკის გაყიდვების და სტრატეგიული პარტნიორობების ხელმძღვანელი მელანო დურმიშიძე იყო, რომელთანაც საქართველოში საერთო სამუშაო სივრცეების ბიზნესი მივუხილეთ. აი ასეთი იყო დღევანდელი ტექინფორმი ინოვაციებისა და ტექნოლოგიების შესახებ უახლეს ამბებს ჩვენ მომდევნო გადაცემას შემოგთავაზებთ. მომავალ შეხვედრამდე.